Forumi Vershetgat umzat Pelisi Sakrabulos Frakcija Nacionaluri Mozdrobari Gareshe Sxdomas Mainz Martavs Sxdomashvidi opozitsioneri deputati da Metro Sadgur Varketilshi Jeris Chamogrevis Shedegat Dazaralebuli Ori Mokhalake Estreba Sxdomaze Ari Mqopebian Arts Umravlesobis Da Arts Meris Shesababisi Samsakhuris Zarmadgenlebi Sesili Bokeria Gvertoba Sakrabulodan Ukormori Gareshe Sxdomis Detalebit Ori Mozdraobis mier moțoauri garașe sxdomas gazarda esten rogorc martveli gundis tsarmomadgenlebi aseve sakrabulos umravlesobis tserobi rogorc Vakhtang Shakarishvili atskhadebs opozitsias mat kitkhobze pasukhebis sheizlot miegot storet tsinakuiras gamartul gaertianebul komitetebis sxdomaze aseve Vakhtang Shakarishvili atskhadebs rom is ver khedavda valdebulebas umravlesobisas rom misuliqnen da dasrebodnen sxdomas rats shekheba opozitsias isini momkhtars upasukhisngeblot apaseben da itkhoven storet David Narmanias politikur pasukhisngeblobis sakitkhi Amis musique et pétrole passeront. Aïe, deputation, on met ça pour gérer le budget. Pas pour nous, mais sur mobilité, aïe, sur passe pour gagner sur notre chose opposition. Dans la porte, chez, à carrière, complètement, bien d'abord, dans la porte, nous allons s'attaquer au budget. ძალიან კარგად გამოხატავს ქართული უცნობის დამოკიდებულება ჩვენი მოქალაქეებისადმი და მათ შორის საკუთარი ამორჩეულებისადმი ფაქტია რომ მათ საკუთარი თავის გარდა ბიზნესმენის გარდა ამ ქვეყანაში არავინ და არაფერი არ ადარდებთ ეს არის უპასუხისგებლობა ჩვენ გვინდოდა რომ მოსულიყო როგორც მოქმედი მერი კახიკალაძე ასევე ყოფილი მერი დავით არმანი რადგან აქ სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობის გარდა აქ არის პოლიტიკური პასუხისგებლობის საკითხი მათ უნდა აიღონ თავიდან თავიანთ თავზე პასუხისგებლობა და უნდა უთხრან მათ შორის საზოგადოებას რა მოხდა ვარკეთილის მეტროში და რამდენად უსაფრთხოა ეს მეტროპოლიტენი გზავრო კომისიაზეც ვიყავით ფაქციაც მოიწვიეთ სამწუხაროდ ასევე არ მოვიდა მერია დღეს ნაციონალურ მოძრაობა მოიწვია რიგარე შეხება და აქაც არ მოვიდა ქართული ოცნება და მერია ნუ ეს შერჩევითობა და ფორმატების ძებნა სად ასე ვთქვათ ნაკლები რამ ითქმება და სად ნაკლები დრო იქნება ამის და მიხედვით ეძებენ და არამის მიხედვით რომ რაღაც სათქმელი კონდეთ ქართული ოცნების არც ის წარმომადგენელს რომელსაც საზოგადოება მხარი დაუჭირა არ აქვს დრო მიიღოს ნაციონალური მოძრაობის უნიჭო პოლიტიკურ წარმოადგენებში მონაწილეობა, ვისაც აინტერესებდა მიიღო კითხვებზე პასუხები ჩვენ ამისთვის შესაბამისი ფორმატი შევიმუშავეთ და პარასკევს ჩვენ მქონდა ორი კომისიის გაერთიანებული სხდომა, სადაც მქონდა ძალიან საგნობრივი სიღრმისეული განხილვა იმ ძალიან ცუდი მომხდარი ფაქტის, რაც შეეხებოდა ვარკეთილის მეტროს შესაბამისმა სამსახურის ხელმძღვანელებმა, მათ და ვიცემერმა კიდევ დამატებით უნდა ითქვას გაცეს მათ კითხვებს პასუხები. ჩვენ ვართ ის პოლიტიკური ძალა, რომელიც ქალაქში და ქვეყანაში მიმდინარე ყველა მოვლენაზე პოლიტიკურ პასუხისგებლობას ვიღებთ. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მიერ მოწვეული გარაშე სხდომას დღესაცრებოდნენ 14 დაშავებულიდან ორი მათგანი, რომელთა ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ დროისთვის არის სტაბილური, ისინი მიიჩნევენ და სურთ, რომ მათ კითხვებს აუცილებლად გაეცეთ პასუხი, მერის წარმომადგენლების მხრიდან კი ითხოვენ ყურადღებასა და ფინანსურ დახმარებას. მოლოდი მქონდა სრული შემადგენლობით თუ არ დამხვდებოდნენ აქ უმრავლესობის წარმომადგენლები, რამდენიმე ადამიანს მაინც შეხვდებოდი უბრალოდ და კითხვის დაუსვევდი უბრალოდ სახელმწიფო რატომ არიდებს ამ პასუხისგებლობას თავს და რას აპირებს დღეს, რა დონის დახმარებაზეა საუბარი და საერთოდ როგორ აღიქვამს ამ პასუხისგებლობას ამ 14 ადამიანის მიმართ. პასუხისგებაში მიეცეს ყველა ის ადამიანი, ვისაც კი წვლილი მიუძღვის აი ამ მეტროს ჩამონგრევაში. ანაზღაურდეს აბსოლუტურად ყველა ეს ხარჯი, რა ჩვენ დაგვჭირდება. აუცილებლად უნდა გამოგვეხმაუროს ყველა, ვინც ამ თემასთან დაკავშირებით პასუხისგებელი პირია, რა კი იმიტომ მოვედით დღეს, რომ დაგხვდროდნენ ის პასუხისგებელი პირები და გაეცათ ყველაფერზე პასუხი. ოპოზიციის მთავარი შეკითხვები დღეს რიგარაშე სხდომაზე სწორედ შეეხებოდა თუ არის თუ არა მეტრო ვარკეთილში უსაფრთხოების ნორმები და იყო თუ არა მეტრო ვარკეთილში უსაფრთხოების ნორმები დაცული, ასევე რატომ მოხდა კომპანია ყვარელ რემშენი და რატომ გაიმარჯვა სწორედ ამ კომპანიამ, რადგან ის შავსიაში იყო შეყვანილი და ასევე რამდენად არის მუნიციპალური ტრანსპორტი დღეს საზოგადოებისთვის დაცული. სწორედ ამ კითხვებზე ოპოზიციის ვერცერთმა წევრმა დღეს პასუხი ვერ მიიღო.